25 minutes. Relance. Bölçünçevik avec les bêtes. Président des administratifs ici. Pidoron. Ova protestant ici, initiative. Initiative, Romulitat, qui se gâte plus tard. Tafle de gâte ici, Sprabre. Et ça, il y a une autre qui est Romulsat, tu as une autre, Sakartvelos prezidents, Salvador Salome Zurabiu. Sakartvelos mokalaketa mimarto. Salvador Salome. 2021 წლის 9 აპრილს თქვენ გამოქვედით ინიციატივით შეიქმნა საქართველოს დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობისათვის 100-წლიან ბრძოლაში დაღუპულ მებრძოლთა ერთიანი მემორიალი. Ვაკის პარკში, ეს მისი სიმბოლო. Ზუსტი ციტირება. Инициатива დამთავრდა პრეზიდენტის ოფიციალურ ელექტრონულ გვერდზე. Იმავე დღეს თქვენ საპარლამენტო მოხსენებაში განაცხადეთ 60-წლიანი საბჭოთა იდეოლოგია და ტოტალიტარული სისტემა ყველა საშუალებით ცდილობდა დაეკუცმაცებინა, დაეშალა საქართველო და ერთმანეთთან დაეპირისპირებინა საქართველოს მოქალაქეები. Იქვე ასევე განაცხადეთ, რომ ჩვენი სამართლებრივი ისტორიიდან მონობის და გაუცხოების 70 წელი ამოიშალა. Ზემოთქმული ინიციატივით თქვენ მიმართებთ ყველა სახელმწიფო სტრუქტურას, რომელსაც ხელეწიფება შესაბამისი გადაწყვეტილების მიღებით. გამომდინარე ზემოთქმულიდან ერთ გარეშეა, რომ გამარჯვების პარკში არსებული მემორიალური კომპლექსი საფრთხის ქვეშაა. Мемориальный комплекс მიძღვნილი დიდ სამამულო ომში დაღუპულ ქართველ წითელ არმიელთა ცხოვრებას როგორც მინიმუმ ჩაიკარგება ერთიან მემორიალში, რომელსაც თქვენ ლობირებთ. Როგორც მაქსიმუმ კი ნიადაგი იქნება მისი განადგურების ან გადატანისათვის სხვა ნაკლებად მნიშვნელოვან ადგილას. Შესაბამისი მაგალითები უახლეს ისტორიაში ჩვენ მრავლად გვაქვს. Ყველაზე აშკარა მაგალითი ჯერ კიდევ თვალწინ გვიდგას. ეს არის დიდების მემორიალის განადგურება ქალაქ ქუთაისში. მიგვაჩნია, რომ გამარჯვების პარკის ჩვენეული ინიციატივით შემოთავაზებული რეკონსტრუქცია მოემსახურება ისტორიის გადაწერას, სრულიად საპირისპირო შინაარსით დაპირთავს რა მემორიალურ სივრცეს. Ახლა 1928 წელს ვის დაემკვიდრა საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ იმათი მემორიალი და 300,000 ქართველი, რომელიც დაიღუპა და იცავდა საბჭოთა ხელისუფლებას და სოციალისტურ სისტემას, აემ სისტემას, რომლის წინააღმდეგიც თქვენ ხართ. ახლა ერთად გამოვა ესა. აჯაბ სანდალი თუ გინდათ, გააკეთეთ სახლში. შეიძლება გეწვიოთ კიდევ. Მიგვაჩნია, რომ თქვენი ინიციატივა კონტრპროდუქტიული და მავნებლურია და სწორედაც რომ ემსახურება გამარჯვების პარკის შინაარსობრივი დატვირთვის შეცვლას. ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებული, რომ ეს არის არა თქვენი იდეა, არამედ თქვენი დასავლელი პარტნიორების იდეა, სერიოზული ანტისაბჭოთა, ანტისოციალისტური ძალების იდეა, რომლებსაც უნდათ აი ეს მდგომარეობა შეინარჩუნონ საქართველოში, რაც დღეს არის. აი ეს უბედურება. იმის ნაცვლად, რომ საქმე გამონახოთ, იმის ნაცვლად, რომ უმუშევრებს მოუაროთ, მოშიმშილებს მოუაროთ, უპატრონო ბავშვებს მოუაროთ, უწამლო დარჩენილ ხალხს მოუაროთ, აი გამონახა საქმე ქალბატონმა პრეზიდენტმა და შემოვიდა ინიციატივით, ძალიან ესე იგი აქტუალური ინიციატივით, რომელიც ქართველ ხალხს პირველ რიგში თურმე აი ეს ადარდებს. რა იქნება იქ? ერთიანი მემორიალი თუ არა? და როგორი კომფორტით მივა დეპუტატები, დაუშვათავრობის წევრები, ბანკირები და მათი დასავლელი პარტნიორები 9 აპრილის მემორიალთან? თურმე ვერ მივიდნენ კომფორტი და სირცხვილი ეგ მისვლა. ამიტომ უნდა რომ კომფორტი შევქმნას თავის მეგობრებს.
tellement eu trop de rhum. Et l'initiative, autant Gaïtanos, président, que Bodish, Moukados, Sakartolos, Sazogado, Bubas, Imito Ishecha, Zalian, Minda Rames, Chueli, Tinaprebi, Samasiatasi, Charishkatis, Sonnache, Podashaurat. Et ce sont des dates de pressage, Gordamisa, ჩვენ დღეს ხელმოწერების ის შეგროვებას დავიწყებთ. Იგივე ტექსტი დაახლოებით მიმართავთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, თბილისის მერს კაფი კალაძე. Ჩვენ არ ვიცით კიდევ სად გააგზავნა პრეზიდენტმა წინადადება ამ ინიციატივით. Და გავიგებთ და მეუბნები დამსახმეს ბოლომდე. Სიტყვა ეძლევა თემურზანი. Très Помели читвали тинес. Тамардвебис паркс. Шейхан. Аршехан. Ту икраме миндинаре ремонт обикреба. Тиматору маграм. Добр тесети реконструкция. Гадакетеба да. Ам идеис. Своими чечма аргамова. Тен аравар цинардеби. Санкомлос этьянобис этус. Мемориали ту сазме гадакетеба. Пирики. Огонт из гамардвебис парки аркейнеба имис. Данитлолеби чечма. Ceci greva udidesi khevratsoba di chamamu lomki dagobulobi ve udro medit imarto kalbaton prezidents sakartvelos kheyaragebuli zalebis tavar sardavs upriani ikneba am inichiativaze uoritkot damoikhidot madla inichiativa premiertan ertot tveda khevar khiaris Dit Samanul Omke Gamardiobis, Ilevetti Tariki Sadas, Didi Paradi Tatarda, Atas Kras Ormazda, Hutisris, Ozlaot Hirnis, Kalak Gorshi, Kerkidel Tertmeti Tris Tsin, Tsina Heli Subledan, Vosa Kleobazda Taukit Havat, Esa Zidi Kaurat Kobaiko, Is Zegli, Gameli Zegli, Nikita Khrushchevma, Vergabeta, Datova, Heli Armobida, Kel Sankablosi, Daba Dabuni, Gazeli, Matlats, Umaglesim, Heta Tavari, Josef Stalin is Zegli, Ekla Kalbatona, President, Aide, Initiativa, Zagit Gavit, Merki, Premier, Esigleman, Soprium, Mistolovi, Zalambidi, Sakre, Chavit, Gorki, Tais Zegli, Dabgati, Sadatis, Nidra. Damigeret, Sakartvelos, Khvalindeli, Medikbali, Michi, Kola Mimartulebi, Sagitkhebi, Ise Kargat, Gadaiziruda, Sotlios, Dagma Basenda, Is Didi Sitsvili, Rats, Sakartvelos, Mosakleoba, Chen, Chen Tals, Miwagane, Da Kaganas, Es Sitsvili, Uda Gamu Asaro, Chaudati Am Inichiati, Kapatoga Presidento, Da Mertrine, Sakartvelos, Mosakleoba, Udi Deshi, Umra Ulasaba, Merci d'Agisgeba. Tu as raté, ne vous ressagitez pas. Aïe, je vous ressagitez. C'est quoi ça qui te fait ça? Mais avant d'attendre de vie avec la Robert. Social ressagitez vous investissez, économique. Radrechez la pédana. Magic, je vous le dis, vous le dis. Vous promassez, vous rachetez, vous le dites, vous le dites. Ça a dit ça, c'est. Soit gagne, ça va, tu es un arbitre. D'Arches, gagne, je vais vous faire dire. Mais t'as cru, vous le dites, vous Ana ekonomik dağıtmanın, nimetli sağlık dağıtmanın prensiyonu,
Adamianis category, Abomsro, who got over to Sahat Taise, Sikaruita, Sikaruich of the Tabu, Gamasas, Uprisinashe, Warren Yaman and Arauta, Epzola Tunta, Arasuna, Gavika, Totis, Watsi, Lepidam Teresa. Amasan Dakashirovi, Zalia Borikit Hobitagro, the Pedro Probe, the Arshay Leba, Chen, Esagawa Kizero, Agarshay Leba, Metis Motman Arshay Leba, Scholas Tavis Sahiara, Bashebi. ბავშვების ქონება შეჭადეს დახრეს საერთოდ რა მდგომარეობაში არიან ჩვენი მომავალი თაობა ბავშვებო განსაკუთრებით თქვენ უნდა იცოდეთ რომ თქვენთვის არის ყველაფერი ის გაკეთებული რაც დღეს თითოეული ჩვენთაგანი მოედითაა კაპიტალიზმი არის ნაგვის მჭამელთა სანაგე სოციალიზმი არის ხირით და შრომით ბავშვებისათვის ამიტომ უნდა დავიწყოთ სოციალური პირობების აღდგენა უნდა დავიწყოთ ძლიერი სოფლის შექმნა. უნდა დავიწყოთ შექმნათ ერთიანი სოფლის მეურნეობა, ერთიანი მრეწველობა, ერთიანი განათლება. ყველაფერი უნდა მოხდეს გაერთიანება და უნდა ჩამოყალიბდეს ერთი აზრი სამშობლოს გადარჩენისთვის ყველა. მიულოცავთ ყველას, აბსოლუტურად სულ ყველას, ვისაც ნამდვილად დღეს დიდი სიხარულით, დიდი სიყვარულით უხარია ის გამარჯვების დღე, რასაც ჰქვია 9 მაისი. მთელ კაცობრიობას ულოცავთ, მთელ სამყაროს ულოცავთ, მთის სამყაროს, მეგობრებო. თვითონ კანონის და კომისიაც არ მუშაობს ისე როგორ საჭირო. აგაებულია ერთადერთ იმით, რომ რაღაც ბარატინა ქალაქს გამოგვიგზავნია, მეს მივიღე გუში მაგალითად და გვაფრთხილებენ არ გამოიყენოთ სიმბოლიკაო და ჩვენ არ ვიცით რომელია სიმბოლიკა ამ კანონებით, იმ კანონებით ვიცით. და ის კანონები რო იყოს, მაშინ სხვანაირად იქნება საქმე. აი ეს ალოგიკა. ვაფანაგებო ჩვენი საყურადღებო აი გარი მიწისქვეშა გადასასვლელი ბაღის ბოლოს და თავისუფლების მოედი ჩადიხარ გლესელიძის ქუჩაზე და იქ ხალხი იქნება კიდე მოვლენები ძალმოთერები არის სიმბოლური აქ ხუთი კაცი საკმარისია დაგძელდება ეს დაგერინდება მეტესქოსა გადასასვლელი აბა ვინ გაუძღება ახლა მე ცოტახანი აფუნდები ნიკოლო აგარ აი ამ კაც გაყვებით რა ვირაკი ჩემ დადასი რა მიულა მოულა და ჩემ რატოს ჯარები აქემული რაკეტები დაგებია რუსეთთან დაიჭერს და ტერიტორიულ ძალებს აღდგება და სხვა სიკეთები ეს ტყუილი ეს თვითონაც კარგად იციან ვინც ამას იბრალებს არავითარი ოკუპაცია ეს არის დროებით ანექსირებული ეს რეგიონები მაგრამ დიპლომატიური კავშირების აღდგენიდან უკვე დაიწყება მოლაპარაკებები ურთიერთობები და ეს საკითხების მოგვარდება დარწმუნებული ვარ მაგრამ იმასაც გეტყვით საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ამბობს, რომ ნატოში საქართველოს შესვლას არ მიიჩნევს სწორ გზას. აი ესე ცოტა იყო.